რომ თანამშრომლობის პირი შეთქმა უნდა ჩემ მოსაზრებებს გეტყვით რა. თორემ ისა ნუ საერთოდ ნათქვამია ხო, რომ ერთხელ არ უნდა დაუსვა ჩემსნობა, თუ ერთხელ დაუსვი ჩემსნობა, ესე იგი შენ შეცვლი რა. ერთადერთი ექიმი, ვისაც ჯერა რომ შენ ჯანმრთელი ხარ, ეს არის ჯარისკაცი განსაზღვრავი კომისიის მთავარი ექიმი. ნუ იცით რომ ის რომ შენ ჯანმრთელი ხარ და გეკუთვნის ნამდვილად ჯარისკაცის სამსახური. ჩემი მეგობარი მაგარამ გადაცემა. როგორ უნდა იყოს ჩემი მეგობარი ქუჩაში ასფალტზე გადაცელილი ადამიანი? არა, გამორიცხული. თუ მოხდა ისე, რომ ყეში მოხვდით და გზა გერიეთ, ხო? ერთადერთი რაც აუცილებელია ერთადერთ რომ მოტრიალდეთ და სახლში დაბრუნდით. თუ ცოლ-ქმარი ერთმანეთს ეყრება, ერთ-ერთი მხარე არაა დამნაშავე. მათ ორივე მხარე დამნაშავეა. ცოლიც და სიდედრეც. ხშირად გაგიგიათ, მოუდრეკელი ადამიანიაო. არა ბატონო, მოუდრეკელი ადამიანი არ არსებობს. უბრალოდ მას პრობლემა აქვს ხერხემალზე რა. მალთა შორის რაღაცა პრობლემა აქვს რა. ხო, აი ერთხელ დავეციო და ერთხელ დაცემა ჯობია საერთოდ ასჯერ დაცემას. შენ ეჭირიმე რა, გაგიბრტყელდება თავი ამდენი დაცემისაგან. საოცარია. ძალიან ხშირად, ყველაზე ხშირად ბანაობენ ის ადამიანები, ვისაც ზურგის მომხანვა ეზარებათ. თუ თქვენ გვიან საღამოს, ნუ საღამოზე რა, კორპუსში ცხოვრობთ და მიხვედით და იქ პატარა ლავოჩკასავით აი და მოხუცი ბებერი ზიან, დააკვირდით. თუ მშვიდად და წყნარად არიან, ხო, აუცილებლად პულსი გაუსიჯეთ. შეიძლება ჯერ კიდევ უშველოთ. 90-იან წლებში ისეთი გაჭირვებული ცხოვრება იყო, რომ ერთხელ ოჯახში შემოსული ქურდი გავქურდე. სხვა გამოსავალი არ იყო. ხო, ზოგიერთებს პირი ისეა გაღებული და მორღვეული რა. თუ კარგად არ კარი ხელით არ მიუბრახუნე, ხო? პირს არ დაყიწავს და არც გააჩენებს ენას. კარგად უნდა შემოუჯახუნო რა, რო იტყვიან. კიდე რა? ადამიანები, ნუ ეხლა შვებულება საერთოდ იშვიათი მცნებაა, მაგრამ ადამიანები, რომელიც შვებულებიდან ბრუნდებიან, ხო, არიან მშვიდი, წყნარი, გაწონასწორებული და ენერგიით სავსე და შრომის სიძულვით გაჟღენთილი..